საქართველოს მთელი გულით და სულით გილოცავთ დამდეგ 2010 წელს, და რომ ეს წელიწადი ყოფილიყო ყოველთვის ლამაზის, ჯანმრთელობის, ბედნიერების, სიხარულის და ყოველთვის კარგის მომტანი ყოფილიყო მთელი ჩვენი ლამაზი საქართველოსთვის. გილოცავთ. Buon anno a tutto il popolo georgiano, grazie della vostra ospitalità, siete fantastici. Აი ახლა მოგვილოცეს ჩვენ ახალი წელი ნინო მაჩაიძემ და გვიდო ლოკონსოლო და ნამდვილად მივხვდით რომ და კიდევ ერთხელ დავწმუნდით თუ როგორი არაჩვეულებრივი წყვილია, წყვილობის კანდიდატი ალბათ ასე უფრო შეიძლება ითქვას ისინი. Ცემე მეჩვენება ნიკა რომ ნინო სილამაზე სასხივებს, რაღაცა შუქს სასხივებს, როდესაც სცენაზე დგას. და ახლა სცენაზეა უმშვენიერესი სოფო ნიჟარაძე, რომელიც გარკვეული მოვლენების შემდეგ დატოვა რუსეთი და იგი ჩამოვიდა საქართველოში და თავისი არაჩვეულებრივად აწყობილი კარიერა შეწყვიტა იქ და გააგრძელა მოღვაწეობა საქართველოში და მათ ძალიან დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებდნენ იქ, თუმცა უმჯობესია უსმინოთ ამ არაჩვეულებრივ მომხრებულ მომღერალს. Yeah.